შითა სიმაღლე და სიკლახა კითა სიმდიდრე. წმინდა ομდენთა ნიკოლოზ ვედრე ქრისტესა ღმერთსა. შეწყალება სულთა ჩვენთა. სახელითა მამისათა და ძისთა სულისა წმინდისათა. გილოცავთ დღევანდელ დღეს წმინდა ნიკოლოზ ხსენებას. დიდი მეოხი ჩვენი და მფარველი ღვთის წინაშე და შემწე და მასწავლებელი ჩვენი. ჩვენამდე არ მოაღწია მისმა ქადაგებამ არც ერთმა, მაგრამ მოაღწია მისმა საქმეებმა. და ესე ამბობს მოციქული, რომ დამანახე მე შენი რწმენა საქმის გარეშე და მე ჩემ საქმეთან რწმენას დაგანახებო. აი წმინდა ნიკოლოზმა საქმეთაგან რწმენა დაგვანახა ჩვენ, ეს საქმე მოწყალებისა, სიმართლისა, სიმტკიცისა და რწმენაში სიწმინდისა და სიმტკიცისა, გაჭირვებული მოწყალებისა და შეწევნისა. ამიტომ ამ საკითხავი შეიძლება რომ დღეს ეხლა მოვისმენთ, მე ვარ მწყემსი კეთილი, უფალი ამბობს. ამიტომ ვისაც უნდა იყოს უფლის მოწაფე, ისიც უნდა იყოს მწყემსი კეთილი. და კეთილ მწყემსა კეთილნი მიყვებიან. სხვა არ გაყვება. ამპარტავანი არ გაყვება იმას. კაც მოძულე არ გაყვება იმას. რატო? იმიტომ რომ აი იყო ერთი და გაყვა და მერე გამცემი გახდა უფლისა იუდა. ხო? რატო? თავის თავი უფრო მაღლა დააყენა. მერე ეჭვი შეეპარა, საერთოდ რომ მაცხოვარი თუ არის, არა არის მესია, არის, არა არის და მე ბოლოს მივიდა ღალატამდე. და სინანული აღარ ქონდა. სულ განცდა ქონდა რომ ის ყველაფერი მართალია და რაღაცა შეეშალა და ეს თავისა ვერ აპატია და არც უფალთან მივიდა. თავი ვერ დაიმდაბლა რომ მისულიყო. აი ასე მეფე დავით მეფსალმე ამსველ უფალს მართავს რომ უმანკონი და წრფელნი შემომიყრეს მე უფალო, მანთუ შენ დაგითმეო. აი უმანკონი და წრფელნი შემომიყრესო. ბოროტნი და ავნი და ისინი არა. რატო? იმათთვის უცხოა კეთილი ადამიანი. მათთვის უცხოა მოწყალე ადამიანი. მათთვის უცხოა მიმტევებელი ცოდვათა, სხვების ცოდვათა და უცხოა მონანული ადამიანი. და ის ამპარტავანია. ის არის უკვე მეფე გონე თავის თავი და არც თავს არ მოუხრის არავის არ. და თუ მოჩვენებით რამეს გაკეთებს, მერე მაინც ვერ აიტანს ამას. ასე რომ მადლობა ღმერთს, რომ აქ თქვენ მწყემსი კეთილი ყავთ მამა ნიკოლოზ სახით, ხო? აგრელს დღეს გილოცავ მამო. ესე იგი მოიარა საქართველო და ისე თავის სამსახურთან დაბრუნდა. ხო? და ეს გამოცდა იყო, ვინც მაშინ შემოგიდგა, იმათი გამოცდა იყო, რომ შენ დაგიბრუნდებოდნენ თუ არა, გელოდებოდნენ, ლოცულობდნენ, იქ ნახულობდნენ და გაიხარეს რომ შენ აქ მოხვედი რა. აი წრე შეკარი ესეთი სიყვარულისა, ყველგან დათესეს იკეთე, ყველგან აღშენებლობა, ღვთისმსახურება ყველგან და კი არ გაქებ. რაც ფაქტია იმას ვამბობ და თუ უტყუი ვარ, აგე მამხილეთ რომ მე ან თუ თვალთ მაგწევ და პირმოთნებას ვეწევი, რომ აქ მე მითხარით. ეგრეა. მე მახსოვს მაშინ რომ გელათში როცა ვმსახურობდი, მაშინ პირველად ვნახე, მაგრამ შენ ეხლა არ მიცნობდი, მე მრევლთან ერთად იყო ჩამოსული და. აკურთხებდი იქ მაგ რაღაცას აკურთხებდით ეზოში და მახსოვს ეგ ამბავი და ხო და გამიხარდა შენი დაბრუნება ეპარქიაში, ესე იგი მრევლის მედრება მიაღწია თავისას. უფალმა აქ დაგაბრუნა და აი ასაკზე შენზე აღარ ვლაპარაკობ, შენ სულ ახალგაზრდა ხარ და მაგრამ ხო მაინც და ძალა საჭირო და აი კიდე ახალი ერთი აღშენე ასერე. ამ მეზობელ ეპარქიებში ხო აგიშენებია, შორეულ ეპარქიებში აგიშენებია და აქაც ისე აღაშენე და მე თქვა დაგვრჩა. მადლობა, მეც მიხარია ყოველთვის შენი დანახვა და მოსმენა, მაგრამ ბევრი ლაპარაკი არ გიყვარს ხოლმე. ხო. გამგონი გაიგებს და თუ არ ესმის ადვილად სიტყვა ვერ უნდა ხარჯო. ხო და აი ეს არის ჩვენ როგორ მოციქული ამბობს რომ მრევლს ეუბნება მომბაძავ მე ვარ მომბაძავ ქრისტესიო. და ასე წმინდა ნიკოლოზი ასე ამბობს რომ ის მომბაძავი უფლისა იყო და მოციქულებისა და მისი მომბაძავი გახდნენ მრავალნი და მათ შორის აი ჩვენ მრევლი ჩვენი. მეთო დაგვრთ, გახაროთ და აი ეს სიკეთე წყალობისა, მოწყალებისა, თავმდაბლობისა, სიმშვიდისა, მიმტევებლობისა, წყალობისა და ქველმოქმედებისა გეწეოდეთ თქვენ და სრულიად საქართველოს. მეთო დაგვრთ.